გესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით, როგორ ხართ? მივალერე და მეგობრებო, ეხლა გეტყვით, ეს ვიდეო ესეთი მნიშვნელოვანი რატომ არის რა. ეს ერთი რაღაცა კი არ არის, მეგობრებო. ამის შეგიძლია ნუბინი პიცანინებისგან გააკეთო მუტაცია, როგორც სამი ბომბარდიერ კროკოდილებს თუ გააკეთებ, მაგალითად მუტაცია იქნება რა, თუ სამი ბომბარდიერ კროკოდილო ყავს და მაგარი ბრინჯ 12 მილიონიანი, ეგრე შეგიძლია გააკეთო ნებისმიერ ყველა ბრინჯში შეგიძლია, მეგობრებო, ამის გაკეთება. ეხა სამი ვინც გამოეგროვე, მაგას თან მიყვალ. ტრალალერო, აუ რა ცოდია რომ ფული არ მაქვს. ე 100 მილიონი რა ჯანდაბა. ეგ თუ იცით წამში რამდენ სიხდის გლიჯით ლაიქის გაკებს. ფლური ფრულაცი ძალიან მაინტერესებს მეგობრებო, ფრული ფრულაზე რას გააკეთებს. ეს ვიყიდოთ. ჩემი ბაზა რომელი იყო? აჰა, ადრე მეგობრებო 12 დავსვათ 15 მეწერა და. ლავა კაურა, ფული რო არ მაქვს რა, ცუდია. ჯერა ნახე ჯირაფას რასაც თუ ეგ. ამას ერთს კოკო ფანტო ელეფანტო სამახელ. ამას ვინმე არ ყავს. საწურნიტ არ მომდის არა. ნახე. ე მუტაცია გააკეთეს? ნახე, ესეთი რამდენი ბრეინოთია გამაგებინეთ ბიჭო. 126 მუტაციებით. ნახე. ნახე, აუ კიდევ ეს ბიჭო კაია ეხა. ტიპიტი ტოპიტი გვაწყობ ერთისთვის მიჭირდება. ტიპიტი ტოპიტი დადიჯებდა. რაღაცა ხდება? ტუმ სահური მიდიანის რაღაცა. ესეთი აუ ამაზე მაგარ თამაში მე თუ მინახოს მეგობრებო. ლერო აუ ფული არ მაქვს 3 მილიონი. რა ბიჭო? ეს რა? აუ მე კაპუჩინო ვიღაცა მაგარი მეგონა 20. რაინდო თოსტერინო ეს არ გვინდა ჩიმპანზინი ბანანინიც არ გვინდა და ჩემი ბაზა ბიჭო. 60 დამი მაქვს. რაღაცა განახლება არის? აუ რა მიმაჩუქეთ ბიჭო. აგ რა ტუმსახური. მოდი მამიკოსთან. ტუმსახურ. მე მჭირდები ტუმსაურა. ტუმსახურს უკმინა? უფრო მჭირდები ტუმსახურ. ხო მართლა უკმინა? ფულს ესე იგი შემეგროვებს კაცო. ტიპიტი. ოპა! რას ვცეკვა? ოპა ბიჭო. ოპა, ჩარელი ვიყავ გან. ოპა. წამში ამდენ ხდის? ხო, რაღაცა სიხდის რა. მოდი. რებერტისთვის საჭირო მატერიალები გვაქვს 1 მილიონი გვჭირდება უბრალოდ. და მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი მიზანი იქნება, რომ ერთი ვიღაცა მაინც გავაერთიანოთ. ჩვენ უნდა გავაერთიანდეთ. კოკო ფანტო ელეფანტო. ფული რო ჩიმპანზინი ბანანინი რა თმინდა. ვინმეს მაგარი, თითქმის არავინ არაა ბაზას. ესე და აი მესმის ბაზა. რამდენი ხანში ეხსნება? ო აი ეს არის კარგი მომენტი. და მეგობრებო, რა თქმა უნდა, აი შტეპცელი თუ ფიუზი თუ რა ჯანდაბაც არის. აუ მომწერეს არა ძალიან მაგარი თამაში ვნახე და აქედან არ გამოვალ შანსი არა. ბაბრიტო ბონდიტო. ჩემი იყო? არა. ლაკი ბაუ, ფული არ მაქვს. ნახე რა მაგარი რაღაცები გამოდის, ფული არ მაქვს. ერთი ყველაზე მაგარი რესიყება შემიძლია ბალერინა კაპუჩინოც კი არ მომდის. ე, ჩემი ტუნგსახურია ბიჭო, მოდი აქ. ჩემი ტუნგსახური, დამიბრუნე ჩემი ტუნგსახური. უყურე ერთი ამას. მოკლედ მეგობრებო, ამის შემდეგი ვიდეოც გამოვალ უიჭველი რამეს მაინც გავაერთიანებთ. ნახე რა ჩემ ჯინაზე არის. ამას ვიყავ ბაბრიტო ბონდიტო. აი აქ ვინმეს არ ყავს მაგარი ვიღაცა და ნუბინი პიცა. ამას ვინმე არ ყავს. ეს კიდევ ჩემი ბაზა არის, მეგობრებო. ამ მაპს არ გაგვიმართლა და მოგვიწევს რომ ვიდეო დავასრულოთ, მაინც წესიერი არავინ არ მოგდის. იმედია მეგობრებო, ეს ვიდეო მოგეწონებათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხს. გააქტიურეთ ზარზღლებს და დღეს შემდეგ ვიდეოს გადავიღებ უფრო მაგარ ვიდეო. მესამეზე ლავაკაჩუქნია ბიჭო, რა ის ვიდეოს გამორთოა. უიმე ბიჭო, რა ის ვიდეოს დაპაუზება. ლერუ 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 ლერუ. ფლორე ფლურა. ო პენგვინენო თუ რაღაცე. ეს შემილია. ფრეგო კამელონეტა მყავდეს. სიგმა ბოი, სიგმა. სიგმა, სიგმა ბოი, სიგმა ბოი, სიგმა ბოი. კასტაიაძე ჯონგა ხუჩი სტანცია тобой. სიგმა, სიგმა ბოი, სიგმა ბოი, სიგმა ბოი. ეტეკარ სისტემები WhatsApp-ზე გოლ. სიგმა, სიგმა ბოი, სიგმა ბოი, სიგმა ბოი. ეტეკარ სისტემები WhatsApp-ზე გოლ. უდენ დენ დენ დუმ მოდენ ეს რა ჯანდება. ლოსტრალელიტო უფრო ძვირიანი თუ სახის. ჩემ ბაზას ვინ ჩაუკემპერდა მე მგონი. ვაიმე ტყავი წამაცალას. მომკალეს. და ვინ უნდა მომპარო? უპინგვინენო? ტიპი ტოპი, ტოპა ტიპა. ტიპი ტოპი. ტიპი ტოპი საბოქცე ბიჭო, ტიპი ტოპი. ტიპი და გაბეგდო. ტიპი ტოპი. ტოპი და ტიპი და. მოვძებნოთ ახლა. ნუბინი ფიცანინი. ნუბინი ფიცანინი. ნუბინი ფიცანინი. ნუბინი ფიცანინი. ნუბინი. ბომბოვინი გრუზინი. მოკლედ მეგობრებო, აზრი არ აქვს, კი არა. მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. ჩემი ალავაკა სატურნიდა. მიდი, მიდი, გთხოვ, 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 არ დამარტყის, არ მაგათი. ნახე, ჩაკეტ, არ. ეს ვინ არის? ვინმე არ ყავს. ვაიმე ბიჭო, მალე ლავაკას მომცემენ ერთ წუთში მეგობრებო. ეხლა მეგობრებო, უყურებთ უზბათ ლავაკა გამიჩნდება. ბუმ. მოკლედ, ჩვენ გვექნება ლავაკა სატურნ. ჩემი ლავაკა, აქ დავაგებ ეხლა ბევრ ტრეფებს. ჩემი ლავაკა სატურნიტო, მაგრამ რა აზრი აქვს? ბუმ! აი, ფული მაინც 1 მილიონი მაქვს, მაგრამ ამას 3 მილიონი უნდა. რა ვქნი? მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქით გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარზღლი, მე კიდევ გემშვიდობებით. აბა ჰე, აბა ჰო, ნახვამდის. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე, აბა ნახვამდის მეგობრებო.